Ես 28 թեբերվալի է, 28 թեբերվալի քարթու թեատրալուր կալենդարշի խոլովցույս կանսակութրեպուլի պերիթարի աղնիշնուլի միտորով ռամաշխի կվածիս դաբատեպիսկան։ Հոդար կուրաբանիցը մեզ հետի պրծխինվալի ծիկնի դացարա։ Fantastic ori ramas chicuate da. Tu ki vinmes kartul teatri, seiți leba davarcat. Fantastic ori erterti soret ramas chicuate gahot. Romelmat cariera daicho. Pevrat u properm krtalat vidre. Shemokmede bis meore nahevari teatralur instituci. Varskula ori jgupi miges. Ert jgupshi savlubnen. Leila bashidze guram sagaradze lamzira chheidze natela yonatamishvili damanamdil bevrni da batoni ramas ჩხიკვაძე. ლეილა თავიდანვე უკვე ვარსკვლავი იყო, სულ მთავარ როლებს თამაშობდა, გურამ სულ ჰქონდა სამუშაო, გურამი მხატვრული კითხვით გამოვწყინდა და რამაზ ჩხიკვაძემ ორჯერ გადაწყვიტა, რომ თეატრიდან წამოსულიყო, რადგან ერთხელ თვითონ იფიქრა და მეორედ აფიქრებინეს, რომ პროფესია არ ჰქონდა მთლად ზუსტად არჩეული და ერთხელ დაწერა კიდევაც განცხადება და თქვა, რომ მივდივარ რუსთაველის თეატრიდანო. მაგრამ ამასობაში მიხეილ თუმანიშვილმა თავისი ბრწყინვალე შვიდკაცათი სრულიად ახალი ესთეტიკა დაიწყო და ერთ-ერთი პირველი მნიშვნელოვანი როლი, რომლითაც გამოვწყინდა რამაზ ჩხიკვაძე რუსთაველის თეატრში იყო ქოსიკო. ქოსიკო, სადაც ბაყბაყ დევთან სორგო ზაქარიაძესთან ერთად ქოსიკოს როლს თამაშობდა რამაზი, ამ სპექტაკლში იყო ეროსი, მედიკო ჩახავა, ძინა კვერენჩხელაძე, გოგი გეგეჭკორი, სალომე ყანჩელი, კარლო საკანდელიძე და ბელა მირიანაშვილი, მაგრამ რამაზი აი ამ სპექტაკლით დაიბადა როგორც ბრწყინვალე გარდასახვის მსახიობი. Mere იყო ასევე დიდი გამოვწყინება კირილე მიმინოშვილი, როცა უკვე თემურ შეიძლება და რობერტ სტურამ ერთად დადგეს სამანიშვილის დედინაცვალი და დაიწყო და დაიწყო ხანუმა ყვარყვარე, უფრო სწორად ყვარყვარე, რომელიც სტურუას საუკეთესო სპექტაკლი იყო თვითონ ასე თვლის და ბევრი კრიტიკოსი, რიჩარდი მეფელირი თუ აზდაკი და მიდიოდა მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში, არ ტყავდნენ ამ გლობუს წრეს და ლონდონში რო ჩავიდოდნენ იტყოდნენ, რომ შექსპირის დადგმა გვასწავლესო, ბერლინში რო ჩავიდოდნენ იტყოდნენ, რომ ბრეხტის დადგმა გვასწავლესო, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რა უფლება გვაქვს ჩვენ, რომ რამაზ ჩხიკვაძის 95 წლის თავი არ აღნიშნოთ? სამწუხაროდ ყოველ წელს უფრო და უფრო ცოტა რჩებიან ადამიანები, რომლებსაც ახსოვთ ის გაცისკროვნება რამაზ ჩხიკვაძისა, უშაოდ მისი შემოქმედების მონაწილეები იყვნენ და რამაზე როცა ლაპარაკობ შეგიძლია ილაპარაკო როგორც ბრწყინვალე მომღერალზე. ის დისკი, რომელიც გამოვიდა რამაზის სიმღერებისა, ჩემთვის არის რაღაცა გასაოცარი, აი ემოციის მომგვრელი, იმიტომ რომ ისე ვერც ვერავინ ვერ მღერის პროფესიულად, არ გულისხმობ რომ მსახიობი კარგად მღერის. ყანჩელიბისთვის წერდა, ბიძინა კვერნაძე მისთვის წერდა, თაქთაქიშვილს აქ არაჩოლი, მოკლედ იწერებოდა ნაწარმოებები, რომ რამაზს ემღერა, არჩილ კერესელიძე და რომელიც როგორც გამხმოვანებელზე ერთხელ შენიშნა მის ეს რამაზ ჩხიკვაძეს, რომ რატო დადიხარო სახალხო არტისტი და ანიმაციაში რატო ახმოვანებო ტურასო და მელასო და აბა იხვი თავის თავს ხوار გაახმოვანებო და მივიდე და გავახმოვანე. რამაზ ჩხიკვაძის არტისტობა დაიწყო პიონერთა სასახლიდან, პიონერთა სასახლის სადაც რამაზი, გურამ საღარაძე, კარლო საკანდელიძე, მეღონე თუხუცეს, თენგიზაჩის ბავშვები ერთად იყვნენ ბიჭკო ჩხეიძესთან და ქართული თეატრის სიყვარულს ეწაფებოდნენ. რამაზ ჩხიკვაძის ცოლობა და საყვარლობა არაერთ სპექტაკლში დასჩებდა და ფილმში ქალბატონ ლია გუდაძეს, რომლის სასცენო პარტნიორ მიეცი აბეთვისტო მოვიდა ჩვენთან, რათა მოყვეს ბატონ რამაზე და ქალბატონი მარინა საღარაძე. გარდა იმისა, რომ მარინა არის მსახიობი და არის გურამ საღარაძის ქალიშვილი, ჩვენ ყველა მას ვეძახით შოშკას, შოშიას. Da, მისი აი ამ ზედმეტ სახელის ნათლიად სწორედ რამაზ ჩხიკვაძე იყო, რომელთან ერთად ფილმში და სპექტაკლში უთამაშია. გამარჯობა. ქალბატონო ლია. ბატონო. მე განსაკუთრებით მიყვარს რამდენიმე სცენა ქართულ კინოში, ბევრი, მაგრამ თქვენი ფილმებიდან სოფლის აშიკში ლევანია ჯანგავაძე და პასიკია და შოუყანია და შოუკვეთია და თქვენი და რამაზის ეს გასაოცარი დუეტი და ასევე ნუ ლონდრე, რომელიც მართლა კლასიკაა და მიეცი ამეთვისტოს ფრაზა გახდა უკვე რაღაცა სლოგანი, მეტაფორული, ინტიმური ურთიერთგზავნილებისა. როგორი იყო რამაზი და რას გაიხსენებს დღეს მასზე? აი ხლა აი მიეცი ამეთვისტოსთან დაკავშირებით. სცენარში ეგრე არ იყო. აბა, მაგრამ რამაზი ჩაიგდო ხელში სამაიმუნო და იმას როგორ გაუშვებდა გვერდზე.
იქ ასე იყო რომ რამაზი ამეთვისტოს თავის ცოლს ეძახდა სოლი მიეცი სოლი მიეცი ამეთვისტოს სოლი მიეცი მაგრამ რამაზმა ერთხელ თქვა სოლი მიეციო და მერე სოლი ამოაგდო და დარჩა მიეცი ამეთვისტო მარტო ჩაიგდო ხელში სამაიმულო და საღადაო და რა თქმა უნდა მაგას როგორი გამოტოვებდა სხვა რა გითხრა ახლა? ანუ იყო ასეთი ტიპი, რომ ყველა სიტუაციიდან სათავისოდ რაღაც ციანად შეკრავდა ყველა. სათავისოდ და მე რა არის? აი სოფლის აშიკი. აი ხე ხედავს ნაცხოვარს მაყურებელ, ხო? სოფლის აშიკში ერთ შველი ერთ დღეს გადაღებები გვაქვს. ზესაფონში ვცხოვრობთ და სოფლებში გავდივართ გადაღებებზე. აი ხო. ხო და იმ დღეს, როდესაც ფაცხის სცენა უნდა გადაგვეღო და უკვე ესე იგი უნდა დაგსაღები მოედანი გამზადებული იყო ყველა უნდა დაგბურჩხნოს. ხო. უნდა დაგბურჩხნოს, ხო. ხო და ჩამოვიდა ჩემი მეუღლე და ჩამოიყვანა ნატაშა, რამაზის ძოლი. აუ. სტუმრად. აჰა. Nu ți-am auzit în esenici, sopelci, gata, reba, să ușem, hedavto. Ce-am auzit în arăta, Isa, racuia, e spațiu scenarii, gata, să rebi. Nu ara perică, tu, dar uite, scrie, te faci o ulebrivat, gata, reba. Esenici, scrie, nica, guerce, da, uhure, benam situație. Შემი ყანა რამაზმა ფაცხაში, ჩამე ხუტა და კურში ისეთი რაღაცები მითხრა, რომ ისტერიკაში ჩავარდი. არ გაგვხელთ? არის. ვერა. ისეთი სასწაულები მელაპარაკა კურში, ჩახუტებული. მე ავანსცენაზე ვარ პირდაპირ, ხო, კადრში ვარ პირდაპირ და რამაზი ზურგით არის და ის მე ჩორჩულება აგერდა. მე მეჩინება ისტერიული სიცილი ამივარდა და ნუ ჩაიშალა გადახე. დავიწყეთ ახალად. ისე. ჭარხალაშვილი გაგიჟდა კინახამ. გაჩერდით რა ჯერ ისეთი ესენი რა სიტყვიანო უყურებენო გადაგება და მაიმუნობთო კაცო. და მე მომცა შენიშნა. ნუ იცინიო. მე ვთხარი, მე რატომ აძლევ შენიშნას? რამაზის ვთხარი, არაფერი არ მითხრას მეთქი და გადავიღებთ ჩეულებრივად მეთქი. კარგიო, კაი რამაზ გეყოფა ეხლა, ა, გაჩერდია. არა, არა, კაცო, ხმას არ ამოვიღებ, რას ლაპარაკობო. დავიწყეთ ახალად გადაღება. დაიწყოს ჩურჩული. ხუტა. ისე მე ჩურჩულებ და მე ისე ისტერიკაში ვარ ჩავარდნილი. ხან იქამდე რომ ჩავიწუცხე, უკვე ფეხზე ვეღარ ვიდე კიდენი. ეს მოხდა სამჯერ ოთხჯერ და ჩაიშალა მერე გადაღება. მაგრამ სულ ხელს ხომ არ გეშლიდათ ალბათ პარტნიორობის მხრივ? ნატაშა სიხვარეშინო და თქვა. ნატაშა ნატაშა არაფერი, ნატაშას არაფერი არ უთქვამს აბსოლუტურად. არც არავისი არ ეშინოდა და არც არავისი არ ცხოვნოდა. ჯერ ესეთი ძალიან ახლოს ვიყავით ოჯახებით. ძალიან ახლოს ვიყავით და რაზეა ლაპარაკი. სხვა რთვისება ქონდა, რაც გამოარჩევდა მას როგორც პარტნიორს. მე ესე იგი ნებისმიერი სიტყვა თუ ხასიათზე იყო, იმას ათასნაირად მიაბრუნებდა, მოაბრუნებდა, რაღაცას ჩამოაყალიბდება. მაინც გამოიყვანა. პარტნიორი ამ დროს შეიძლება გაშნერებული მიაჩნდეს, იმიტომ რომ რას იტყვის და რას გააკეთებს. არავინ არის ზერბაძე. არავინ არისოდა რას გააკეთებდა. რა სიტყვა? არაფერი არ ვიცი, რა ვიცი. მარინა. ბატონო. შოშკა, მოდი ჯერ დავიწყოთ რა როდა შოშია. Ну რა მითხე ხა რომ დავიბადე? მოვიდა ბატონ რაბაზი ჩვენთან სახში, ჩემ სანახავად გურამს გოგო ეყოლაო მთელი ამბავი. მე მეძინა რა სუ ახალ დაბადებული ვიყავი და ისე кай ბავშვი ვიყავი მაშინ. შევომხედა ესე და ესო ვინ არისო კაცო? რა შოშიასავე ძინავსო პირი მქონდა ღია, გესმის? Ну აი შოშია და შოშია დარჩა როგორ თანდა. რაც თავერა დარჩა თეატრალურ სამყაროში, იმიტომ დანარჩენ ყველა დანარჩენ, მაგრამ ვინ არფი არიწოდა, მაგრამ რუსთაველეს თეატრში და ოპერის თეატრში დედაჩემთან, ესე იგი მე ხო პერიოდულად ხან ერთ კულისებში ვიღავი და ხან მეორეში. და ну იქ მე ვიღავი შოშია, მაგრამ ну გარდა ამისა, იცი რა, მე შემიძლია ვთქვა, რომ მართლა ძალიან ბედნიერი ადამიანი ვარ, თავისთავად რომ მთელი ეს თაობა ჩემ თვალწინ აი ესე გაიფრინ, გაიარა და გაიარა არა ოფიციალურად, არამედ სახლში
sadrat sufrebze și naureule, magram. Mere să vigavi misam pe curze, am așa ce-mi scobră și bată ni ramazi, am așa ce-mi pirveli partneri, ce-mi pirvel film și. Este ca și cum ar fi pompiero, romel mazgadei, romel mazgadei, robat, maguram, bataraia. Am mai văzut și patara gogode, este ca și cum ar fi camut stile, bataplo, da. Ca să grava ziho, imi e bistra că uprosi, mehandre, bisho, mehandre, bisho, uprosi, da. S-a stauli, partneri, iho, unda githrat roz, umigo, tahtan, pirul. S-a adamieni, am mucita, ca da se redmoidanze, vidre s-a hot, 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 s-a mai are codă, iseti tavi supali, și nagana, ai sast sau suragat ai eclaris, ai gonev, dar agat ai uzgzat, da, da. Magamez, ce tu zirai, hoi, când s-ar mai gine, ești ce am vedi, te lau și ori, tve, tatvi, ai te lești gupi, batoni ramazi, meda, mem tavarul și cogut, haramete, să s-ar mai gine, este partner, tat, netat, este cu sast sau, are garda, mi se ide. Atunci am zis că s-au țarit amada, nu e ce nobili am băgat. E practicul, magasta de zi, tu, șuca asta, am ucis pe am stătat, ce-a tolit, surum, zalian și eri copil, ca să ce asta, de o tură și ce-a tolit. Mama ce-mi se urmă, zita, mașini megoneru, zalian, nu cu așa că o ani dava de vis de hei, gura mi se rog, mi-a scăpat, o rumă de stă hotit, o să arăt cine e. Didi, didi, purmare, lei, o să și ia că te-mi mașe restaurant și mai dăm în țară cu popularul, le da, nu lat cu unde va te-mi am ajuns de copil cu tama, da. Da, ghid, haro, e se gada mă vad nili, cum te li halki scame bidan, te sulia, ce e, am de acolo, il de ni istoria, mă vad, ha. Gura mi-a ce me buli, ha, da, te li schovre, ba da, ai ragat să hoiți, da, na, hlume, gobre, bido, ha, te da. Vela pe smagi circuli, va ți da, ragat istorie, zahal gazdo, bis rogon, mi vida pioneta, sa sa hleși, cine li roie gonda tropovita, cine li vida gura, am scos în gonda ta. Ca o ctari se de caisare, ar să mă scoate așa de ceanăță. Aici, da, ce-am sunt hobit rogorți ca să o țar garda sa hui sa o statoze, improvizatoze, magra. Ironul tu se vezi, ai, e o perioadă, calbătonul lieru, ca tu e în politicură, ca da scom care se-i habit, ho? Ai, uachloesi megobrebi, romelic, ese ojahebit ahloblobdut, ho, da, ucpat, tu e în habit, zuiat gamsa hurdia, smomhre, ramazi, meorem, haris, ai, ai, e irac hovrebaši, ho, e zdaza buloba, tu politica arșe modiota megobrobaši. Arșe modiota. Ho, ce-mi tkhovaši? Ramaza Ristan, Natasha Stan, Utiertoba, Arga Fucebula, Introzalian, Shirat, Ertat, Mihavit, Home, Ojahevit. Arasodes, Ubralote, Segi, Ramaz, Game, Home, Revoluție, Revoluție, Verka! Dobro, Har, Revoluție, Verka, Vivso! Meti Arape, Meti Hmas, Zed Meti Arasodes, Arut Hams, absolut. Mă duc bagmeski de aici. Este un da iho salvat. Da, salvat chiară. Au ținut. Dar și în zile, bă, urtie tobe bine, Adamian, mai e spaneti. Dacă nu ne ramă, să politicul nu mă să zic că mergem ce bucălă, că am zis că nu e spaneti. Maxima și spaneti. Da, e se ipicră, scho, mă gram. U am rău, ce am sirgul, ca să ragați să zevite, ah, mai bine, ragați să zevite, ar vedea. Nu, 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 Ramak se îndeba, dar Chalis Kuchiu tamașov dit spectacles. Ara, ieri mă ucuebi Richardi Sambas. Este egi, Mari Kalbatoni, Mara din Atfiel, Elis Shemtsvlilat, Robi Kostoru, am Shemikoana. Elisabetze. Dedaze, dedaze. Dedaze. Mi ahal gazda Gogovi Havi. Dar Ramazi Chemze Ufrosi, da, ahla, nu mocnet. Ravkta e chla, dama berez, ragatze, bigami, etes, coela perida, nu, repetiția, gavi, are trama, ziște, da, coela perida, ce se lichia. Da, e cu spectacli. Izau, dar ragatze, e cu da, e cu spectacli. Da, merg, geva, rava, scena, ze, da, ha, 8 cm, da, ha, ma, urebeli. Zi, ager, pirueli, regizes. Da, merg, geva, de velodebi. Hoți. Șvius. Țin vine, chiar, zi, ma, urebeli,
უკნიდან მოდის რამაზი. Da, Rustavelis teatris, scenarii, ძალიან ღრმა, ხო? ძალიან დიდია. Ეს მთლიანად გახსნილი იყო და იქიდან მოდის რამაზი. Კოჭლობით. Როგორც ეს გენიალური სვლა რო ქვა. ოხ, რა სვლა ქონდა. მოდის რამაზი და შორიდან ყვირის. დედა! Ce mai gau? Îmi dau vici, îmi dedis cuș. Argacerta. Mă-i caveb, tam scuvela nairat, ma curebeli scuvela. Gevarda, uke veharșe udi. Tam pirvela tamașov, prasasasasas. Ho, pirvela tamașov, tam, ho, martaliha. Ho, amarea. Armoid gine, ce suliva spectacol. Ho, da? Ramudeni merge, rodai cu ira, de dat mere vehargă, uzeli, da, ma curebeli, da, multrialdi zurgit. Gevarda, ucureb ramas. Tvane, vitvaniș nevrogace. Ara, rațu, promomia, clodasu. De da, de da. Bolus ramazi, vovita, centa. Mei se sudat, gauhtiro, ceavicu, ce. Da, pe hebze, mulchi, de hebi, da, vicini, da, macure, vas gomeroti. Da, mei isterica și var, agar și mizlia. Ama, ena, dama, ena, se. Da, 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 radicalurat, uțep, ise șesuli, hasiaci, imțamși, sa-sauli, radicalurat, ce patare pe vihavit, dar Richard Vesamis, masov ca stroedzahia, naic vihavit, țarmuit din epiruelis, scena monologii, Richard este zepirat, hovic, o dehla, Richard este monologii, David Dan Bolom de mare. Rovac, ești de bodi, hotis, sanam camu video, da scena se mai interesează de rasa, că tai, nu sanam unde camu video, da rasa, ai, ici la ger, eti, githratrum, n-am duilat, hoila spectacli, țindag, eti, da sanam daic, hebo, da spectacli, hutic, utic, adre, arar se bom, dar o să amet holu, vargi și biarga e kete. Hmis, auțile, blatai, hmis, diapazon, skais, casinjau, dar rogor mi dise, hmai, mi taro, ikmere, la paraxi magas ai am diapazonze ați scobili contă ძალიან ბევრი კი და აი რო შემოვიდო და აი შეძო რაღაცა თან ეთქვა და თან გამოსული ხო ანეკდოტი მოეხოდო რაღაცა ესე რიჩარდი გაიგეთ ეს რა საოცარი უნარია მართლა ალბათ ერთეულებს აქვს ხო ნუ თითქოს აი ალბათ მიასეთში შეგიძლია ყურადღება მიაქციო სხვას ანეკდოტი მოუყვა რაღაც სხვა ყოფით თემებზე საუბრა და ის ქუჩი და და ის ქუჩი ესე ყველას ეცვა გრძელი კავები და ლიფშე მოჭერილი ძველი დრო იყო საბაი. ხო და მარტო მე მეცვა მოკლე კაბა. Და ესეც ალბათ გამოიყენა შანსად. ესე იგი რომ შევედი სცენაზე და ეხლა უნდა დიალოგი წავიდეს და შემომხედა და მე გავფუჭდი. უკვე გაფუჭდი. Უკვე შეძმე შეობაზე. Ქენა რა. Nageri, agar gecoto. Calbatonul e. Cavarda, dro, samțul halt, body swifti, dar ai uitat aboițura. Mara ramas și coace, se va pare că și ele bă gauta. Madboba, Lia, Marina, sunt ovidea. Ce-i tanta ca vizionare? Lia, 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 Lia,